1921 წლის 25 თებერვალს კოჯორთან და ტაბახმელასთან ბრძოლების შემდეგ თბილისში ბოლშევიკური რუსეთის არმიის ნაწილები შემოვიდნენ, რასაც საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვა მოჰყვა. თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს. ასე უპატაკა კრემლს რევკომის ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა სერგო ორჯონიკიძემ თბილისის აღება. საქართველოს მთავრობა თითქმის მთელი შემადგენლობით ბათუმის გავლით საფრანგეთში გაიქცა, თუმცა ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა ამით არ შეწყვეტილა. ემიგრაციაში წასული ხელისუფლება ცდილობდა საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება კავკასიისაკენ მიეპყრო. პარალელურად საქართველოში კომუნისტური ხელისუფლების წინააღმდეგ აჯანყებები იგეგმებოდა. 1921 წელსვე აჯანყება მიფეთქა სვანეთში, ხოლო მოგვიანებით ამბოხების ეპიცენტრი უკვე აღმოსავლეთ საქართველოში გადმოვიდა. რუსეთის ველური ურდუები შემოესია 100 წლის მონობისაგან გათავისუფლებულ საქართველოს და კვლავ ცეცხლითა და მახვილით ააოხრა იგი. სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლები ციხეებია ავსილი. საქართველოს დახსნა, ეროვნული მონობის უღლისაგან და ქართველი ხალხის სახელმწიფოებრივი ცხოვრების აღდგენა. აი ერთადერთი მიზანი, რომელსაც ემსახურება ჩვენი რაზმები და რომელიც ჩვენივე სისხლით აღბეჭდილია ჩვენ სამფეროვან დროშაზე. სამშობლოს ერთგულნო, საქართველოს მტრების განკითხვის დრო მოახლოებულია. მათ აამხედრეს თავის მოწინააღმდეგე მთელი კულტურული კაცობრიობა. ვიყვნეთ მხნე, მტკიცე და გაბედულნი. სალამი თქვენ და გამარჯვება საქართველოს. 1922 წელი, კახეთი, ქაქუცა ჩოლოყაშვილი. 1922 წლის აგვისტოში აღმოსავლეთ საქართველოში აჯანყება დაიწყო, რომელსაც დამოუკიდებელი საქართველოს არმიის პოლკოვნიკი ქაიხოსრო ქაქუცა ჩოლოყაშვილი მეთაურობდა. აჯანყების ცენტრი დუშეთში იყო. აქ წითელი არმიის წინააღმდეგ საბრძოლველად ამბოხებულთა რაზმები იყრიდნენ თავს. გამოსვლას თბილისიდან ეროვნულ-დემოკრატიულ პარტიასთან ახლად შექმნილი სამხედრო ცენტრი მართავდა, რომლის თავმჯდომარეც გამოჩენილი ქართველი პოლიტიკური მოღვაწე ილია ჭავჭავაძის ძიშვილი კონსტანტინე აფხაზი იყო. ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის საზღვარგარეთის ბიუროს იმ დროის ხელმძღვანელი ელისე პატარიძე 1965 წელს რადიო თავისუფლებისათვის მიცემულ ინტერვიუში სამხედრო ცენტრისა და პარიტეტული კომიტეტის შექმნის ამ ამბებს ასე იხსენებს. საქართველოში ჯერ კიდევ არსებობდა საბჭოთა ჯარის წმინდა ქართული ნაწილები ქართველი ღენერლების მეთაურობით. დამკომთან პარალელურად შეიქმნა სამხედრო ცენტრი კონსტანტინე აფხაზის მეთაურობით, რომელშიაც რამოდენიმე ქართველი გენერალი და უფროსი ოფიცერი შედიოდა. არ უნდა დავივიწყოთ, რომ საერთო აჯანყებისათვის კონსპირატიული მუშაობა და სამზადისი საოკუპაციო ჯარების რკალში მომწყვდეული ქვეყანაში მიმდინარეობდა. ბოლშევიკების მოწინააღმდეგეებს საერთო გეგმა უკვე შემუშავებული ჰქონდათ. როგორც კი რუსული ჯარი აჯანყებულებთან საომრად გაიგზავნებოდა, მათ ზურგინა თავს დაესხმოდა სოციალ-დემოკრატი მიხეილ ლაშქარაშვილი ქართლელთა რაზმით. ორმხრივი დარტყმის შემდეგ, რასაც მტრის განადგურება უნდა მოჰყოლოდა, გამარჯვებულები ჩოლოყაშვილის მეთაურობით პირდაპირ თბილისის დასაუფლებლად დაიძრებოდნენ. პარალელურად აჯანყებები უნდა დაწყებულიყო გურიაში, სამეგრელოში, სვანეთში, ქართლისა და კახეთის ყველა მაზრაში. წითელი არმიის განდევნის შემდეგ ხელისუფლებას იღებდა დამოუკიდებლობის კომიტეტი, იგივე პარიტეტული კომიტეტი. გამარჯვების შემდეგ ემიგრაციიდან მთავრობის დაბრუნებისთანავე ახალი არჩევნები დაინიშნებოდა. რუსეთის ჯარი დუშეთისაკენ დაიძრა. მის ხელმძღვანელად დაინიშნა პოლკოვნიკი როსტომ მუსხელიშვილი, რომელიც ფარულად პარიტეტული კომიტეტის წევრი იყო. იმ პერიოდის გამოჩენილი პოლიტიკური მოღვაწე დავით ვაჩნაძე წერს: მივდივარ ფრონტზე. შემომივარდა როსტომი დანიშნულ დინაზე. დუშეთის ახლოს ზურგის რაზმის დაგროვება წესიერად მიმდინარეობს. ქართლიდან მიეხმარებიან. გავავი მათთან მჭიდრო კავშირი. ახლა კი იმედი მაქვს, ჩემი გეგმა სავსებით განვახორციელო. გამარჯვება ან სიკვდილი. აჯანყების დაწყებას ბოლო მომენტში მხარი არ დაუჭირა სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ. პარტიის კომიტეტმა სხდომაზე აჯანყების დაწყება ნაადრევად მიიჩნია. შეიარაღებული გამოსვლები დაგმო, და გადაწყვეტილება უკვე ფრონტზე გასულ თავის წევრებსაც გაუგზავნა. ეს რომ შეიტყვეს ჩოლოყაშვილის დასახმარებლად წასულმა სოციალ-დემოკრატებმა, ქართლში შეყრილი რაზმები დაშალეს და უკან გამობრუნდნენ. მუსხელიშვილი რუსების ჯარით დუშეთს-ქაქუცას ბანაკს მიადგა, სადაც მათ სასტიკი მარცხი განიცადეს. წითელი არმიის ნაწილები მოგვიანებით ახალი ძალების შევსების შემდეგ კვლავ დუშეთისაკენ გაემართნენ და მცირერიცხოვანი აჯანყებულები ალყაში მოაქციეს. ჩოლოყაშვილმა გააფთრებული იერიშით ალყა გაარღვია და კახეთისაკენ გაიხიზნა. რუსები ხევსურეთს შეესივნენ და იქაურობა აოხრეს, ხოლო თბილისში სასტიკი რეპრესიები და დახვრეტები დაიწყეს. ასე დასრულდა 1922 წლის აღმოსავლეთ საქართველოს აჯანყება. სამხედრო ცენტრის წევრის იასონ კერესელიძის შვილი ვახტანგ კერესელიძე გადმოგვცემს. და მაშინ დაიწყო მთელი უბედურობა საქართველოში. სისხლი, დასმენა და საშინელი უსამართლობა, დანგრევა ჩვენი ტაძრებისა, ჩვენი წინაპრების შეურაცხყოფა და თუ ასე შეიძლება ითქვას, ხალხის სულში ჩაფურთხება. ვინ იყვნენ ეს ხელისუფალნი? მათ არავითარი გავლენა ქართულ საზოგადოებაში არ გააჩნდათ. და ისინი ვერასოდეს ვერ მოვიდოდნენ ხელისუფლების სათავეში, ვინაიდან მათ არავინ არ აირჩევდა, არც არავინ იცნობდა. ისინი მოყვენ უკან, ან მოუძღოდნენ წინ მე-11 არმიას, რომელმაც 2 თუ 3 კვირის განმავლობაში ომი აწარმოა საქართველოს წინააღმდეგ, დახოცა ქართველი ჭაბუკები და ეს ადამიანები, ქართველი ბოლშევიკები, რომლებსაც ქართველი გვარები ჰქონდათ, შემოუძღვენ ამ ჯარს და მათი მეშვეობით დაჯდნენ ხელისუფლების სათავეში. დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა უფრო და უფრო აქტიური ხდებოდა. საფრანგეთში გახიზნული საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის ხელისუფლება მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ საფრანგეთის, ინგლისის, გერმანიისა და სხვა ევროპულ სახელმწიფოების წარმომადგენლებთან. ამიერკავკასიის ქვეყნები ევროპას რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში დახმარებას თხოვდნენ. სამწუხაროდ, ერთა ლიგისა და კიდევ რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ რუსეთის მიმართ საპროტესტო განცხადების გაკეთების გარდა, ევროპის სახელმწიფოებს პრაქტიკულად არაფერი მოუმოქმედებიათ. იმ პერიოდის დასავლეთი პირველი მსოფლიო ომის ჭრილობებს იშუშევდა და კავკასიის საკითხებისადმი დიდი ინტერესი არ გამოუჩენია. 1922 წელს რუსეთმა და გერმანიამ თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულებას მოაწერა ხელი. პირველ მსოფლიო ომში დამარცხებული ქვეყნისათვის რუსეთთან კეთილმეზობლური დამოკიდებულება უფრო ბევრს ნიშნავდა ვიდრე ამიერკავკასიის პრობლემები. საგანგებო კომისია, იგივე ჩეკა, აგენტურის მეშვეობით ცდილობდა აჯანყებულთა მოთავეების ვინაობა დაედგინა, მაგრამ მცდელობა უშედეგოდ მთავრდებოდა. სამხედრო ცენტრი და დამოუკიდებლობის კომიტეტი პარიზში ემიგრაციაში წასულ მთავრობასთან შეთანხმებით ახალ აჯანყებას გეგმავდა. მამაჩემს დავალებული ჰქონდა პარიტეტული კომიტეტის მიერ, რომ შეხვედროდა ქაქუცა ჩოლოყაშვილს კახეთში ან ხევსურეთში, სადაც მას ჰქონდა თავისი მოქმედების არეალი და ამ კავშირის მეშვეობით ამყარებდა პარიტეტულ კომიტეტთან ურთიერთობას. კერესელიძე მამაჩემი დადიოდა იქ როგორც წიგნების გამავრცელებელი, ვინაიდან მამაჩემი იყო წიგნების გამომცემელი, სცემდა წიგნებს, აბარებდა ბუკინისტურ მაღაზიებს და ისინი ყიდდნენ. თბილისში კომუნისტების წინააღმდეგ მიტინგები და დემონსტრაციები იმართებოდა, სადაც ხელისუფლებას ანტიქართული პოლიტიკის გატარებაში, საარჩევნო უბნების დარბევაში, პოლიტპატიმრების დახვრეტასა და ერის მოღალატეობაში სდებდნენ ბრალს. იმავე ხანებში საქართველოს დედაქალაქ თბილისში და პროვინციების ქალაქებში სპონტანიურსა და ხშირად მოფიქრებულ დაგეგმილ მშვიდობიანი ხასიათის გამოსვლებსა და დემონსტრაციებს ჰქონდა ადგილი. განსაკუთრებით 26 მაისის და საქართველოს დაპყრობის თებერვლის დღეებში. ეს მშვიდობიანი გამოსვლები უამრავ ძალთა დატუსაღებითა და ხშირად ხელჩართული ბრძოლითაც კი თავდებოდა. მიუხედავად საოკუპაციო ჯარის თარეშისა და ხელისუფლების დრაკონიული ზომებისა, ქართველი ხალხი იმ დიდი ამბვისათვის ემზადებოდა,. რომელიც საქართველოს ისტორიაში 1924 წლის აგვისტოს აჯანყებით არის ცნობილი. საქართველოში ხალხის განსაკუთრებულ უკმაყოფილებას საქართველოს ტერიტორიების მიმართ რუს და ქართველ კომუნისტთა დამოკიდებულება იწვევდა. ამ დროს საბჭოთა რუსეთისაგან თურქეთს გადაეცა რამდენიმე ოლქი, სადაც 164,000 საქართველოს მოქალაქე ცხოვრობდა. სომხეთს ბორჩალოს მაზრის ნაწილი, ხოლო აზერბაიჯანს ჰერეთი, დღევანდელი საინგილო. საქართველოს რუკაზე გაჩნდა აჭარის, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ავტონომიები. საბჭოთა ხელისუფლების დამყარების პირველსავე წლებში დაიხურა და დაინგრა ასობით ეკლესია. პარტიული უჯრედებისა და კომიტეტების დავალებით მარტო 1923 წელს დაიხურა 1500-ზე მეტი ეკლესია. დაიწყო შეჯიბრი მაზრებს შორის. საქმე იქამდე მივიდა, რომ ზოგიერთ მაზრაში არც ერთი ეკლესია აღარ დარჩა. ხოლო სვანეთში ეკლესიების შემდეგ უკვე კოშკების ნგრევასაც მიჰყვეს ხელი. იმავე წლებში დააპატიმრეს საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი ამბროსი ხელაია, რომელსაც ჩეკამ კონტრრევოლუციურ საქმიანობაში დასდო ბრალი. ხელაიას მიმართ ეგრეთ წოდებული კომპრომატი მის მიერ გენუის კონფერენციისადმი გაგზავნილი მიმართვა აღმოჩნდა, სადაც პატრიარქი რუს და ქართველ კომუნისტებს საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვაში თავისუფალი აზრის დევნასა და რეპრესიებში ადანაშაულებდა. სული ჩემი ღმერთს ეკუთვნის, გული ჩემს სამშობლოს. მძორი ჩემო ჯალათებო თქვენ და რაც გინდათ იზღვავით მათ. ასეთი პასუხი გასცა ხელაიამ ჩეკას საპატიმროში საგანგებო კომისიის წარმომადგენლებს. 1922 წლის აპრილ-მაისში გამართული გენუის კონფერენცია პირველი სერიოზული ცდა იყო მოწესრიგებულიყო საერთო ევროპული პრობლემები. აქ თავი მოიყარეს ევროპის 29 სახელმწიფოს ხელმძღვანელებმა. სამწუხაროდ ისევე როგორც ამიერკავკასიის ყველა რესპუბლიკას, საქართველოს ემიგრაციაში წასულ მთავრობასაც უარი ეთქვა კონფერენციაში მონაწილეობას. კონფერენციაზე განიხილეს ამიერკავკასიის საკითხები, მისი ბუნებრივი სიმდიდრეები. დელეგატები გაეცნენ სვანეთის აჯანყებას და პატრიარქის წერილსაც, მაგრამ რუსეთის საგარეო საქმეთა კომისარმა ჩიჩერინმა კონფერენციაზე კავკასიაში დამოუკიდებლობისათვის არსებული გამოსვლები უარყო. კონფერენციამ კავკასიის შესახებ რაიმე გადაწყვეტილება არ მიიღო. იმ პერიოდში უკვე ევროპის სახელმწიფოები ბოლშევიკურ რუსეთთან კავშირს უფრო დიდ მნიშვნელობას ანიჭებდნენ, ვიდრე ამიერკავკასიის ნედლეულს და მის სტრატეგიულ მდებარეობას. 1922 წლის ნოემბერში ემიგრაციიდან საზღვარგარეთის ბიუროს რწმუნებით დაბრუნდა ნოე ხომერიკი, ჟორდანიას მთავრობისა და მენშევიკური პარტიის ერთ-ერთი აქტიური წევრი. საქართველოში ჩამოსვლისთანავე ხომერიკი აჯანყების მომზადებაში პარიტეტული კომიტეტის თითქმის ერთპიროვნული ლიდერი გახდა. 1923 წლის თებერვალში ჩეკამ ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის სტუდენტთა კომიტეტის წევრის ვინმე კალე მესაბიშვილის ჯაშუშობის წყალობით მოახერხა აჯანყების დამწყებთა მთავარი ბირთვის ვინაობის დადგენა. დაეწყო დაპატიმრებები. შინაგანმა გამცემმა ისევ ქართველმა, აბა გამცემს და მოღალატეს საქართველოში რა გამოლებს? გასცა ეს პარიტეტული კომიტეტი, გვარი ცნობილია, მე ეს გვარი აღარ მახსოვს, მაგრამ გაზეთებში არის გაბნეული მისი გვარი, რომელიც ქართველებმა ჩააძაღლეს რომელიღაც სადარბაზოში. და ამ გაცემის შედეგად აიყვანეს ყველა ეს 15 კაცი, პარიტეტული კომიტეტის წევრები. როდესაც მამაჩემი თურმე შემოდიოდა ეზოში და მუშა მოყვებოდა წინ რაღაც პროდუქტები შეეძინა და დიდი კალათი ჰქონდა აკიდებული მხარზე მუშას, მუშა რომ შემოვიდა და მამაჩემი ქვის კიბეებზე მოდიოდა ჩვენ სახლს, დღესაც იგივე ქვის კიბეები აქვს. შემოვარდნენ ეზოში მიმალული რამოდენიმე ჩეკისტი, როგორც ამბობენ, 4 თუ 5 კაცი, ნახევარ ტყავის პალტოიანები, ხელში შემართული პისტოლეტებით, რუკი ვერხ დაიყვირეს და მამაჩემი. დააპატიმრეს და წაიყვანეს. დააპატიმრეს ყველა ეჭვმიტანილი. მათ შორის სამხედრო ცენტრის უფროსი, გენერალი კონსტანტინე აფხაზი. ცნობილია, რომ ერთ-ერთმა დატყვევებულმა ივანე ქუთათელაძემ სასტიკ წამებას ვერ გაუძლო და ფსიქიურად დაავადდა. თუმცა მოგვიანებით მას მაინც დახვრეტის განაჩენი გამოუტანეს. 15 დაკავებულს ბრალად წაუყენეს საქართველოს საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ შეთქმულების მოწყობა, საქართველოში ბანდიტური მოძრაობის შექმნა და მასში მონაწილეობა, ანტანტის სასარგებლო შპიონაჟი, მუშურ გლეხური სახელმწიფოს გაცემა და ღალატი. თბილისის საზოგადოების ნაწილი შეეცადა გადაერჩინა დაკავებულები. მათ ამიერკავკასიის სამხარეო კომიტეტის თავმჯდომარეს სერგო ორჯონიკიძეს სთხოვეს არ დაეხვრიტა დაპატიმრებულნი. მასთან მივიდა 1923 წელს, როცა აკოტი აფხაზი და მისი ჯგუფი დაპატიმრებულები იყვნენ, ქართველი მწერალი მხცოვანი ქალი ეკატერინე გაბაშვილი დაუჩოქა და შეღღაღა და ეტყობა ახლოს იცნობდა, შენობით მიმართავდა სერგო ხომ იცი კოტი აფხაზი ილია ჭავჭავაძის შვილია და შეუნარჩუნე სიცოცხლეო. იცით რა უპასუხა? ისტორიაში ცნობილი ფაქტია ამ ნოინმა ეკატერინე გაბაშვილს. იგი მართალია ფეხზე წამოაყენა და სკამზე დასვა. გაიარგა მოიერა და თურმე უთქვია ილია ჭავჭავაძეს დის შვილი კი არა, ილია ჭავჭავაძე ცოცხალი რო იყოს, იმასაც დავხრიტავდითო. 1923 წლის 19 მაისს ამიერკავკასიის და საქართველოს საგანგებო კომისიების გაფართოებულმა კოლეგიამ აჯანყების 15 მონაწილეს დახვრეტა მიუსაჯა. პროცესზე არ ყოფილა ადვოკატი, არ ყოფილა პროკურორი და არ ყოფილა მოსამართლე. გადაწყვეტილებას ეგრეთ წოდებული ტროიკა იღებდა. როგორც გამოვიდა ხმა დახვრეტის წინ, მამაჩემს თურმე მაღალი სიცხე ჰქონდა. გაციებული იყო, კანონით სიცხიანის დახვრეტა არ შეიძლებოდა, მაგრამ სად იყო კანონი? ან რომელ კანონზეა ლაპარაკი? მათთან, ამ კაცისკვლელებთან და მოღალატეებთან და თურმე მამაჩემს ისე როგორც დანარჩენებს უმღერიათ ჰიმნი დიდება დახვრეტის წინ. კოტი აფხაზს უთქვამს და ეს ჩვენი ზვარაკად დაღვრილი სისხლი იყოს მომავალი საქართველოს განთავისუფლების საწინდარი. 20 მაისს გამთენიისას 4 საათზე დახვრიტეს. გენერალი ალექსანდრე ანდრონიკაშვილი, გენერალი ვარდენ წულუკიძე, გენერალი კონსტანტინე აფხაზი, პოლკოვნიკი როსტომ მუსხელიშვილი, პოლკოვნიკი გიორგი ხიმშიაშვილი, პოლკოვნიკი ალექსანდრე მაჭავარიანი, პოლკოვნიკი ელიზბარ გულისაშვილი, პოლკოვნიკი დიმიტრი ჩრდილელი, ოფიცერი ფარნაოზ ყარალაშვილი, ოფიცერი სიმონ მუხრამბატონი, ოფიცერი ლევან კლიმიაშვილი, ნიკოლოზ ზანდუკელი, იასონ კერესელიძე, სიმონ ჭიაბრიშვილი და ივანე ქუთათელაძე. სიკვდილს ყველა გმირულად შეხვდა. ცნობილია, რომ დახვრეტის წინ გენერალმა ანდრონიკაშვილმა მიმართა ჯალათებს. სახეზე გეტყობათ, რომ გაკვირვებთ ჩვენი სულის სიმტკიცე. წორწოდეთ. მრავალი ათასი ჩვენზე უკეთესები იზრდებიან. 19-დან 20 მაისზე გამთენიისას ლევანის დედა, დიდდედა ჩემი წამომხტარა ყვირილით, რომ ლელო აღარა მყავს. ზუსტად იმ დროს დაუხრეტიეთ. დიდდედა ჩემი ფეხები წაერთვა მაშინ და მერე აღარც გაუვლია, გარდაიცვალა 47 წლის ქალი, ფეხებმოწყვეტილი 7 წლის შემდეგ. ეხლა ირკვევა, რომ ვინაიდან უნივერსიტეტს იქით შენობა არ იყო და უღრანი ადგილი იყო, ვაკის. ტერიტორიაზე უნივერსიტეტის მეორე კორპუსი რომ არის, იქით მარჯვენა მხარეს ჩამოდის მდინარე ვერე, მდინარე ვერე. აი ამ ფერდობზე არიან ეგენი დახვრეტილები და იქ არის ჩაფლული. 1924 წლის აჯანყების ერთ-ერთი ხელმძღვანელი სოლომონ ზალდასტანიშვილი მოგვიანებით იხსენებს. ყველა დასტიროდა დაღუპულებს. ეს მოხდა სწორედ იმ დროს, როდესაც დიდი ხნის დაწუსაღების შემდეგ კათალიკოსი ციხიდან გამოუშვეს. მან გადაწყვიტა ქაშვირეტის ეკლესიაში სამი წირვა გადაეხადა. წირვა საუარებელი ხალხი დაეწყო. გამობრძანდა თუ არა სალოცავიდან, ხალხი მუხლმოდრეკილი ქვითინით შეეგება თავის სულიერ მამას. კათალიკოსი ახელდა. თვალები ცრემლით აევსო. გადმოგხვედა ყველას და წარმოსთქვა. ვინც თქვა, რომ ქართველმა ხალხმა რწმენა დაკარგაო? ამ სიტყვების თქმასთან ერთად გულიც წაუვიდა. წირვა მაინც დასრულდა ხალხის ქვითინში. ამ დღიდან იგი ლოგინად ჩავარდა. დაქანცულმა სულმა ავადმყოფობას ვერ დასძლია და მალე გარდაიცვალა კიდეც. რეპრესიები ამით არ დასრულებულა. პატიმრობაში აიყვანეს პარიტეტული კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლოზ ქარცივაძე. დააპატიმრეს ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის ცენტრალური კომიტეტის უმრავლესობა. დააპატიმრეს მენშევიკთა თბილისის კომიტეტის მთლიანი შემადგენლობა. მოახდინეს რამდენიმე რაიონული პარტიული ორგანიზაციის ლიკვიდაცია, აღმოაჩინეს ოთხი არალეგალური სტამბა. დააკავეს ნოე ხომერიკიც, რომლის ადგილიც მოგვიანებით ახალგაზრდა პოლიტიკოსმა გოგიტა ფაღავამ დაიკავა. დაპატიმრებები მიმდინარეობდა როგორც თბილისში, ასევე პროვინციებში. სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრის მირონის ცინცაძის შვილი ციალა ცინცაძე გადმოგვცემს. 1923 წელს იყო დააპატიმრეს, მამა სწავლობდა ჰუმანიტარულ ტექნიკუმში. იყო ასეთი ჩოხატაურის რაიონში ჰუმანიტარული, გორა ბერეჟოულის ჰუმანიტარული ტექნიკუმი, რომელიც ითვლებოდა მაშინ აი ესე თავისუფლების, თუ შეიძლება ითქვას, იმად ცენტრი იყო თავისუფლად მოაზროვნე ახალგაზრდების და დემოკრატიულად განწყობილის და აი თავისუფალი საქართველოსზე ოცნებობდნენ ისინი. მიუხედავად ამისა, აჯანყებისათვის მზადება მაინც მიმდინარეობდა. იგივე საკითხები იხილებოდა აგრეთვე პარიზში. დევნილი მთავრობის თავმჯდომარის ნოე ჟორდანიას პოზიციით, აუცილებელი იყო, რომ აჯანყება საქართველოს გარდა აზერბაიჯანსა და ჩრდილო კავკასიაში დაწყებულიყო. ამასთან ერთად უნდა ყოფილიყო ოსმალეთის არა მარტო ნეიტრალიტეტი, არამედ ხელშეწყობაც. მისი აზრი დევნილმა ხელისუფლებამ სხდომაზე გაიზიარა, თუმცა კავკასიის სხვა ქვეყნების აჯანყებაში ჩართვა ვერ მოხერხდა. 1924 წლის 21 იანვარს გორკაში გარდაიცვალა ლენინი, ბოლშევიკების პარტიის ხელადი და დამაარსებელი, მთელი მსოფლიოს მშრომელთა მღვდელად. დიდი ლენინის კუბოსთან სტალინმა დასდო ფიცი. ლენინის დროშა, პარტიის დროშა მაღლა აღმართა და წინ წაიღო სტალინმა. ლენინის საქმის დიდმა განმგრძობმა. სტალინმა შემოიკრიბა ლენინის გვარდია, დაიცვა და შემდგომ განავითარა ლენინის მოზღვრება ერთ ქვეყანაში სოციალიზმის გამარჯვების შესახებ. ლენინის გარდაცვალების შემდეგ ბოლშევიკებს არ შეუწყვეტიათ აქტიური ბრძოლა თავისი კლასობრივი მტრის მენშევიკების წინააღმდეგ. ოდნავი ეჭვიც კი საკმარისი იყო, რომ კონტრრევოლუციის ბრალდებით სასამართლოს გარეშე დაეხრიდათ ან გადაესახლებინათ ეჭვმიტანილი. 1924 წლის 23 თებერვალს პარიზში საგანგებოდ შეიკრიბა დევნილი მთავრობა, სადაც გადაწყდა. თუ კავკასიის მასშტაბით სახალხო გამოსვლისათვის მდგომარეობა საკმარისად მომზადებულია, აჯანყება უნდა დაიწყოს. პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე მთავრობა იღებდა. აჯანყების დროც დაინიშნა 1924 წლის თებერვალი. ზუსტად ამ დროს იყო დანიშნული რუსეთსა და ინგლისს შორის მნიშვნელოვანი მოლაპარაკება. გააქტიურდა პარიტეტული კომიტეტი. მათ კავშირი განაახლეს კაკუცა ჩოლოყაშვილთან, რომელიც კვლავ ტყეში იყო შეფარებული მცირე რაზმით და აჯანყების ნიშანს ელოდა. მთელი საქართველო დაიყო სამოქმედო რაიონებად. რაიონებში დაინიშნეს სარდლები და მათი თანაშემწეები. მაგრამ თებერვლის შუა რიცხვებში ხელმძღვანელთა კიდევ ერთი ჯგუფი ჩავარდა. ჩეკამ ერთი მეორეს მიყოლებით პატიმრობაში აიყვანა გოგიტა ფაღავა, გიორგი წინამძღრიშვილი და ნაპოლეონ კახიანი. ამის შემდეგ ცენტრალური სამხედრო კომისია ვეღარასოდეს აღდგა. მიუხედავად ამისა, მათმა დაპატიმრებამ ხელი ვერ შეუშალა მეორე დღეს აჯანყების დაჩქარების მიზნით თბილისში პარიზიდან ჩამოსულიყო აქტიური პარტმუშაკი ვასო ნოდია და მასთან ერთად რამდენიმე აქტივისტი. ივნისის ბოლოს პარიტეტულმა კომიტეტმა ნოე ჟორდანიასაგან დირექტივა მიიღო აჯანყების პერსპექტიული დახასიათება და განხორციელების გზები. მიუხედავად გაძლიერებული რეპრესიებისა, დაპატიმრებებისა და თვალთვალისა, 1924 წლის მაისისთვის პარიზიდან კიდევ ერთ-ერთი მთავარი ჯგუფი ჩამოვიდა. ვალიკო ჯუღელი, ბენია ჩხიკვიშვილი და ცინცაბაძე. საგანგებოდ შეკრებილი პარიტეტული კომიტეტი მათ დაარწმუნეს, რომ საერთაშორისო პირობები აჯანყების დაწყებას ხელს უწყობდა. პარიზში მყოფი მთავრობა და აჯანყების მეთაურები იმედოვნებდნენ, რომ აჯანყების დაწყების შემთხვევაში, თუ ის რამდენიმე თვე გაგრძელდებოდა, ევროპის სახელმწიფოები კავკასიისაკენ ყურადღებას გაამახვილებდნენ, რაც შემდეგ რეგიონისადმი მათ დამოკიდებულებას შეცვლიდა. აღმოსავლეთ საქართველოში აჯანყებას ქაქუცა ჩოლოყაშვილი იღებდა თავზე, რომელიც თავიდან 600 კაცის გამოყვანის იმედს იძლეოდა. გურია 700 შეიარაღებული კაცი, ბათუმს 300 უიარაღო, სვანეთს 600 შეიარაღებული, სამეგრელოს რამდენიმე ასეული. აფხაზეთში ძალაუფლება სვანეთსა და სამეგრელოში აჯანყებულებს უნდა ეგდოთ ხელში. აჯანყების გეგმაში მთავრობისეული იარაღის საწყობების აღებაც შედიოდა. თბილისში იმედოვნებდნენ 500 შეიარაღებული მენშევიკის, 150 ეროვნულ-დემოკრატისა და 60 ესერის გამოყვანას. არსებული ხელისუფლების ჯარის საუდენოო საიდუმლო კრებაზე ზალდასტანიშვილმა 10-11 ათასი დაასახელა. შეთქმულები იმედოვნებდნენ, რომ ქართული დივიზიის ნაწილები პატრიოტული მოსაზრებებით მათ წინააღმდეგ არ იმოქმედებდნენ. აჯანყების დღეც დაინიშნა. 17 აგვისტო. ომის მთავარსარდლად დაინიშნა გენერალი სპირიდონ ჭავჭავაძე. განსაზღვრული იყო მთავარი მაგისტრალური დარტყმები: თბილისი და ბათუმი. პირველი როგორც დედაქალაქი და მეორე როგორც საზღვარგარეთთან ზღვით დაკავშირების საშუალება. საერთოდ კი აჯანყება უნდა დაწყებულიყო ერთ დღეს, ერთ საათს ყველგან და უეცრად, რათა საბჭოთა მთავრობაში დეზორგანიზება შეეტანათ. გეგმა და უკანასკნელი ბრძანება შიკრიკების საშუალებით პროვინციებს უკვე ჩაბარებული ჰქონდათ. ქაქუცა ჩოლოყაშვილი თავისი რაზმით უკვე თბილისს მოუახლოვდა. აჯანყებულები ვაზნიაში მდგარ 120 ზარბაზნიან რუსულ არტილერიას უნდა დაუფლებოდნენ და აქედანვე ნავთლუღის გზით შემოჭრილიყვნენ დედაქალაქში. პარალელურად მანგლისის მხრიდან თბილისში აჯანყებულების მეორე ტალღა უნდა შემოსულიყო. მაგრამ საოკუპაციო ხელისუფლება, რევკომი და ჩეკა თურმე გაცილებით ორგანიზებულად და დახვეწილად აღმოჩნდა მომზადებული. სწორედ ჩეკამ 7 აგვისტოს აჯანყების დაწყებამდე 10 დღით ადრე პატიმრობაში აიყვანა ვალიკო ჯუღელი, ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი, ერთნაირად აღიარებული და პოპულარული პიროვნება, როგორც საქართველოში, ისე ემიგრანტულ ქართველობაში. ჯუღელის პირველი დაკითხვა ვინმე ჩეკისტმა მოროზოვმა აწარმოა. ერთ-ერთი წყაროს ცნობით, მან პატიმარს თვითონ გააცნო აჯანყების გეგმა, რომელიც შინაურისაგან აღმოჩნდა გაცემული. საზოწარკვეთილმა ჯუღელმა საკანში თვითმკვლელობა სცადა. მან ალესილი კოვზითა და ჟანგისაგან შეჭმული ლურსმნით მარცხენა ხელის არტერია გადაიჭრა, მაგრამ მიუსწრეს და განზრახული სიწრულეში მოყვანა არ აცალეს.. ამის შემდეგ ჯუღელის საქმეს ჩეკას უფროსი კვანტალიანი და მისი მოადგილე ლავრენტი ბერია იღებენ. ჯუღელმა სთხოვა ბერიას მიეცა საშუალება გაეფრთხილებინა თანამებრძოლები, რათა უაზრო სისხლის ზღვრა აღარ მომხდარიყო. ჯუღელის წერილის მიღების შემდეგ პარიტეტულმა კომიტეტმა მასთან კავშირი გაწყვეტილად გამოაცხადა და ასეთი პასუხი გასცა: გადაეცით ჩეკას და ჯუღელს, რომ არავითარ აჯანყებას არ ვაპირებთ. რევკომის ბრძანებით მანევრებზე გაშვებული ჯარი სასწრაფოდ თბილისში დაბრუნდა. ქალაქს ალყა შემოარტყა და შიგნით გზაჯვარედინებზე ჩასაფრდა. გამოცხადდა საგანგებო წესები. საღამოს 9 საათის შემდეგ ქალაქში შემოსვლა და გასვლა სასტიკად აიკრძალა. დაიწყო მასიური დაპატიმრებები. პარალელურად კომუნისტებმა რეპრესიები გააჩაღეს პროვინციებში. ასეთი სიტუაციის გამო გამარჯვების იმედი დაკარგა თვით მთავარსარდალმა სპირიდონ ჭავჭავაძემაც. ვინაიდან თბილისი საგანგებოდ გაემაგრებინათ, მეორე დღეს დამკომის საგანგებო სხდომაზე გადაწყდა აჯანყების ეპიცენტრი დედაქალაქი კი არა, პროვინციები ყოფილიყო. ამავე დროს აჯანყების თარიღი რამდენიმე დღით გადაეტანათ, რამაც ჩოლოყაშვილის უკმაყოფილება გამოიწვია. საბოლოოდ აჯანყების დაწყების დრო 29 აგვისტოს 2 საათი დასახელდა. თუმცა აჯანყება 29 აგვისტოს ნაცვლად ჭიათურაში რატომღაც 28-ში დაიწყო. ერთბაშად საყვირების ხმამ შეარყია ყვირილას ხეობა. მთელი ქალაქი, ჭიათურის მუშები და ახლომახლო სოფლების გლეხობა ეროვნული დროშების ფრიალით აცხადებდნენ საქართველოს გათავისუფლებას და დამოუკიდებლობის აღდგენას. სამწუხაროდ ამ გამოსვლის ამბავი არ შეუტყვია აჯანყების ხელმძღვანელობას. რევკომმა, ჩეკამ და ამიერკავკასიის სამხედრო კომიტეტმა სერგო ორჯონიკიძის თავმჯდომარეობით გასცეს ბრძანება ჭიათურისაკენ გადაესრულათ ქვეითი ჯარი, კავალერია, ჯავშნოსანი მატარებელი და მათ ხელთ არსებული თვითმფრინავები. ჭიათურაში აჯანყების ერთ-ერთი მონაწილის, აკაკი გამყრელიძის შვილი შოთა გამყრელიძე გადმოგვცემს. მამაჩემის ჩააბარეს ცხენოსანი რაზმი და წავიდა საბრძოლველად მათ წინააღმდეგ. პატარა, ასე ვთქვათ, პერესტრელკების შემდეგ, რა თქმა უნდა, ამ არმიას ის ვერ გაუმკლავდებოდა, უკან დაიხიეს, ჩამოვიდნენ ჭიათურაში და ჭიათურაში იქნა დაპატიმრებული. მეორე ნაწილი, ვინაიდან ამ აჯანყების კომიტეტს ეშინოდათ, რომ ოსეთის მხრიდან ჭიათურაში შემოვიდოდნენ კომუნისტები, ამიტომ იქ გაგზავნეს ერთ-ერთი გრიშა გამყრელიძე იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, მეგვარე და მეზობელი. გრიშა გამყრელიძის რაზმი, მაგრამ როდესაც ჭიათურაში შემოვიდნენ კომუნისტების ჯარები, ადგილობრივი ეს სახელმწიფოს ჯარები, გრიშა გამყრელიძემ თავის რაზმი წაიყვანა არის რაჭაში და იმერეთში ჰყოფს საწალიკის მთა, იმ მთაში და გამაგრდნენ იქ და ნუ მერე ნაცეები რაღაცა მოტყუებები ამბები ესენი ჩამოიყვანეს, ჩამოიტყვიეს ჭიათურაში და ყველა რა თქმა უნდა შეყარეს ციხეში. სანამ 29 აგვისტო გათენდებოდა, კომუნისტებმა ჭიათურაში ეგრეთ წოდებულ კონტრრევოლუციურ გამოსვლას ბოლო მოუღეს. კომუნისტურმა ხელისუფლებამ საგანგებო წესები გამოაცხადა. თუმცა 29 აგვისტოს აჯანყება მაინც დაიწყო მთელ საქართველოში. მაგრამ ეს გამოსვლა ერთიან წინამძღოლობას მოკლებული იყო და ცალკეულ კუთხეებში ლოკალიზებული აღმოჩნდა. 29 აგვისტოსვე ღამით კახეთის ყველა ეროვნული ორგანიზაციის ხელმძღვანელი შეიპყრეს და დახვრიტეს. თბილისზე ორმხრივი შეტევის საომარი გეგმა 29-შივე გამოირიცხა. აღმოსავლეთიდან პოლკოვნიკ ცაგურიას შეტევა და ვაზიანის რუსული არტილერიის ხელში ჩაგდება არ გამოვიდა, რადგან დანიშნულ ადგილას მასთან საბრძოლო რაზმი არ გამოცხადდა. რაც შეეხება ქაქუცას იერიშს, ისიც ჩაიშალა, რადგან დროის გაჭიანურების გამო ქაქუცა ჩოლოყაშვილთან 600 მეომრის ნაცვლად 100 კაცმა ძლივს მოიყარა თავი. იგი ჯერ მანგლისისაკენ წავიდა, მაგრამ ისიც გამაგრებული აღმოჩნდა. შემდეგ დუშეთი აიღო, საიდანაც ზემო კახეთში გადავიდა, მერე ქვემო ქართლში. დაახლოებით 10 დღე უტრიალა თბილისს, როცა დარწმუნდა, რომ ყველა ცდა უშედეგოდ დასრულდებოდა, აჯანყების მეთაურ გენერალ სპირიდონ ჭავჭავაძესთან და რამდენიმე შეფიცულთან ერთად საზღვარგარეთ გაიქცა. ასე დაასრულა თავისი პარტიზანული ომი კომუნისტების წინააღმდეგ ქართველი არმიის ერთ-ერთმა თვალსაჩინო ოფიცერმა. ჩოლოყაშვილს 1921 წლიდან მოყოლებული. სამი წლის განმავლობაში ერთი წუთითაც არ შეუწყვეტია შეიარაღებული წინააღმდეგობა ოკუპანტების მიმართ. ნოსტალგიით შეპყრობილი ქაქუცა ჩოლოყაშვილი რამდენიმე წელიწადში სრულიად ახალგაზრდა საფრანგეთში გარდაიცვალა. აჯანყებამ უფრო დიდი მასშტაბები დასავლეთ საქართველოში მიიღო. იგი განსაკუთრებით გურიას მოედო. ამას აჯანყების მეთაურის გენერალ ყარალაშვილის დაპატიმრებამაც ვერ შეუშალა ხელი. აჯანყებულებმა რამდენიმე მნიშვნელოვანი პუნქტი დაიკავეს, ლანჩხუთსა და ჩოხატაურის მთავრობა აღდგენილად გამოაცხადეს და ოზურგეთს შეუტიეს. თუმცა წითლების დასახმარებლად ბათუმიდან და სამტრედიიდან მოსულ რაზმებთან შეტაკება მათი მარცხით დამთავრდა. 2 სექტემბერს მათ გააფთრებული ბრძოლებით უკან დაიხიეს და ტყეს მისცეს თავი. იმერეთში ბრძოლებმა განსაკუთრებით შორაპანის მაზრაში მიიღო სასტიკი ხასიათი. აქ შეტაკებაში მონაწილეობას სტუდენტებიც იღებდნენ. ბოლოს მათაც ტყისაკენ დახევა მოუწიათ. გააფთრებით იბრძოდა სამეგრელო. გენერალ ტოპურიას ხელმძღვანელობით აჯანყებულებმა სენაკი აიღეს და სამტრედიისაკენ გაეშურნენ წითლებთან საუმრად. სვანეთიდან 500 აჯანყებულმა, რომლებსაც პოლკოვნიკი ნესტორ გარდაფხაძე და ბიძინა პირველი ხელმძღვანელობდნენ, 30 აგვისტოს ქუთაისსაც კი შემოუტიეს. მაგრამ ისიც საგანგებოდ იყო უკვე გამაგრებული და ბრძოლა სვანეთის მთებში განაგრძეს. საერთო ჯამში აჯანყება დაახლოებით ერთი კვირა გრძელდებოდა. უკან დახეული აჯანყებულები ტყეებსა და მთებში გამაგრდნენ და პარიტეტული კომიტეტის დირექტივებს ელოდებოდნენ. მაგრამ სამწუხაროდ კომიტეტი უკვე აღარ არსებობდა. 4 სექტემბერს მცხეთაში დაიჭირეს მისი თავმჯდომარე კონსტანტინე ანდრონიკაშვილი და მდივანი იასონ ჯავახიშვილი. აჯანყების პირველსავე დღეს გავასამართლებლად დახვრიტეს 24 პოლიტპატიმარი, რომლებიც რამდენიმე თვით ადრე იყვნენ დაკავებულნი. აგრეთვე დახვრიტეს რუსეთის ციხეებში გამომწყდეული 29 ქართველი, მათ შორის ნოე ხომერიკი, ვალიკო ჯუღელი, ბენია ჩხიკვიშვილი და გოგიტა ფაღავა. განსაკუთრებული სისასტიკით კომუნისტები აჯანყებულებს ჭიათურაში გაუსწორდნენ. იქ მოუყარეს თავი ყველას, ვინც ხელში მოხვდათ. ბევრს ისეთს, ვისაც აჯანყებასთან კავშირი საერთოდ არ ქონდა. შეყარეს ვაგონებში, ვითომ თბილისში გამოძიებისათვის გასაგზავნად და მახლობელ სადგურ ყვირილასთან დახვრიტეს. იქიდან გაიქცნენ ბევრი. გაიქცნენ და ერთ-ერთი კაცი, მე შემხვდა სრულიად შემთხვევით. ახალგაზრდა კაცი, რომელიც სრულიად შემთხვევით მოხვდა იმ ვაგონში და გაიქცა. გაიქცა და წარმოიდგინეთ თქვენ რომ იყო ასეთი, ვთქვათ, რიგი, ორი რიგი, აქით მდინარის მხარეზე იყო, ყვირილის მხარეზე იყო რუსის სალდათები, იქით მხარეზე იყო ადგილობრივი კომკავშირები, მათ შორის ჩვენი ახლობლები და ნათესავებიც იყვნენ. როდესაც ეს მაჭარაშვილი, სტუდენტი მაჭარაშვილი გაიქცა, მოასწრო, გაიქცა იქითკენ, სადაც მდინარისკენ ალბათ, რუსმა გადადგა ნაბიჯი და მიცა გზა. კაცო, ჩვენებმა დაუწყეს სროლა. ცნობილი სლუჟივეც. ვიცი ის გვარებიც ყველაფერი. ნუ ახლა რა ვთქვათ. აპატიოს ღმერთმა ყველას. ხო და ახლობლები ჩვენი და მოარტყეს ამას ტყვია. ეს კაცი გაიქცა, მივიდა გლეხს თხოვა, მე შემიფარეთ, მომდევენ უკან იქ და რაცხა ეკლებში, მაშინ ფეხში დაჭრილი, შეიყვანა ამ გლეხმა სასიმინდეში და ფუჩეთში. ხო იცით, სიმინდის ნარჩები ფუჩეთში დამალა. და უთხრა რომ წყალი მომიტანე, ვიხრჩვები, წყალი არ გვაძლევდნენ რომ იმაში ვაგონებშიო და ცივი ჭადი გექნება ოთხი დღის უჭმელი და უსმელი ვარო. წავიდა და არ მოდის ეს კაცი, არ მოდის, არ მოდის. ახლა ეს შეშინდა რაში ეს გამოძვრა ამ ფუჩეთიდან და იქვე ახლოს ტყე იყო და ტყეში დეიმალა. ხედავს რომ მოდის ჭიშკარში შემოდის ეს გლეხი და მოყავს ცხენით მილიციონერი. წითელარმიელებმა ვაგონებიდან ხალხის ჩამოყვანა შეწყვიტეს და მტყვია ფრქვების ჯერით დაახლოებით 100 ადამიანი შიგნით ჩაცხრილეს. ცოცხალი არც ერთი არ გადარჩენილა. ამ ამბის მცირე ჩანაწერი შემოგვინახა შემდგომში პოლიტიკურმა დევნილმა არჩილ ჟორდანიამ, რომელიც შემთხვევით შეესწრო ამ ამბავს. ვხედავ რონდა ჩამოდგა ლიანდაგზე. მოხსნეს ორთქლმავალი და შეიქმნა ტყვიან ფრგვებების კაკანი, ქალების კივილი, კაცების ყვირილი, რაღაც საშინელი სურათი იყო. მუცელზე დაწოლილი ვადევნებდით თვალს ამ ამბავს. შეწყდა სროლა და ხმები რის შემდეგაც მოვიდა ორთქლმავალი და ვაგონი წაიყვანა. იქვე ნამვის წინ უკვე ორმოა მოეთხარა და დახვრეტილებს მიწას ახრედნენ. მიწა მოძრაობდა. შეიძლება დაჭრილები სულ მდგავდნენ. შეწრწუნებული გავიქეცით მე და ჩემი ძმა სადგურისკენ. იქაც გაცეცხლიანებული ვაგონები ვნახეთ. იქვე სამხედროები ხელებს იბანდნენ. იმის შემდეგ სამი თვე ლოგინად ჩავარდი. რომ მოდიოდა ის ვაგონები აქედან დააყენეს საგანა და ეს მომზადებული იყვნენ ისინი. რა ქვია, პოლიცია იყო თუ მანამდე რაღაცა იყო და დააყენეს და დასცხეს ვაგონები, დაკეტილი ვაგონები. ისინი დაკეტილში იყვნენ. ხო და მე დააყენეს საგანა მინდვრებზე იყვნენ ისინი მაშინ. აქ ზოგი დამარხეს, ზოგი ის ძვლები და ისინი ეხლა რა რომ ვთამაშობდით ფეხბურთს, აქ მეკარე იყო. იქან ახლოში ეყარა ის ძვლები და ის. საზღვარგარეთ გამომავალ სოციალ-დემოკრატიულ გაზეთ ბრძოლაში იმ პერიოდში დაიბეჭდა ცნობა, რომლის მიხედვითაც აჯანყების პირველ კვირას კომუნისტებმა საქართველოში გაუსამართლებლად დახვრიტეს 3918 კაცი. თუმცა სისხლიანი ანგარიშსწორება არც მერე შეწყვეტილა. სადამსჯელო ოპერაციებში განსაკუთრებული სისასტიკით რევოლუციური კომიტეტისა და ეგრეთ წოდებული ტროიკის წევრები ლევან ღოღობერიძე და საშა ობოლაძე გამოირჩეოდნენ, რომლებიც დახვრეტებს უშუალოდ ხელმძღვანელობდნენ. თუმცა ობოლაძე სულ მალე მოწინააღმდეგეებმა მოკლეს. ჩეკას ჯურხმულებში დაახლოებით ერთ წელიწადი მიმდინარეობდა აჯანყების მეთაურთა საქმის ძიება, რომლებიც იქ არაადამიანურ პირობებში იმყოფებოდნენ. საგანგებო კომისია იგივე ჩეკა მაშინ აქ იყო, ქალაქის ცენტრში, სადაც ახლა საცხოვრებელი სახლია. იგი 1991-92 წლებში თბილისის ომის დროს მთლიანად დაიწვა. საგულისხმოა, რომ როდესაც აქ მოგვიანებით საამშენებლო სამუშაოები დაიწყეს, მუშებმა მიწაში ადამიანის ძვლები აღმოაჩინეს. საქართველოს საგანგებო კომისიის კოლეგიას განცხადება პოლიტპატიმარი გენადი ბელთაძისაგან. უკვე ერთი წელია, რაც ჩეკაში ვზივარ. ჩემი საქმის გამოძიება აქტიურად 10 დღის წინ, 10 თვის წინ დასრულდა. მე მეგონა, რომ საგანგებო კომისიას არ დასჭირდებოდა მოგონება აქედან ჩემი გადაყვანის შესახებ. აქ ხომ ისეთი პირობები პატიმრები სხედან, რომელთაც საქმე გამოძიების სტადიაში იმყოფება. მოველოდი დღითიდღე პირობების შეცვლას, მაგრამ ამაოდ ამდენი ხნის უჰაერობამ გამოუსწორებელი ვნება მიაყენა ჩემს ჯანმრთელობას. მწვავე სისხლნაკლულობა. ეს 25 წლის ახალგაზრდა წერს, გაითვალე, 99 წელს დაიბადა მამაჩემი. მწვავე სისხლნაკლებობა, რევმატიზმი, თვალების ავადმყოფობა, კუჭის კატარი, სურავანდი, ანუ ცინგა და სხვა. მერე მინაწერია, თუ ჩემს განცხადებას ყურადღებას არ მიაქცევთ, იძულებული ვიქნები მივმართო ბრძოლის ერთადერთ საშუალებას შიმშილს და ამრიგად შევამოკლო სიკვდილის ის თანდათანობითი და ნელი პროცესი, რომელშიც ვიმყოფები ამ ერთი წლის განმავლობაში, ეს ერთი წელიწადი. აი ასეთ პირობებში ყავდათ ჩეკაში ერთი წელი. ნოემბერ-დეკემბერში იჯდა დედა ჩეკას ციხეში, ჩეკასთან არსებულ ციხეში. სარდაფში სადღაც და იგონებდა, რომ შუაღამისას, შუაღამე რო გადავიდოდა პირველი საათის მერე იწყებოდა გოდება. ვაი დედა მომკლეს, ვაი დედა მიშველე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და გადაწყვეტილი მქონდაო, რომ ხელი რომ მომკიდონ, აუცილებლად თავს მოვიკლავ. კაბის მანჟეტში ქონდა, სახელოს მანჟეტში ქონდა ნემსი დამალული თურმე, წვრილი ნემსი, რომ გადაეყლაპა, მაგრამ ჩემ და საბედნიეროდ და მის საბედნიეროდაც ეს არ დარჩა ამის, ან ვერ გაბედა, ან ვერ გააკეთა, არ ვიცი ეხლა. მე ძალიან მერიდებოდა სერთოდ ასეთ რამეები ჩემთან მაინცა და მაინც არ ლაპარაკობდა. 1925 წლის ივლის-აგვისტოში საბჭოთა უზენაესმა სასამართლომ პარიტეტული კომიტეტის საქმეზე დაპატიმრებულ 47 ადამიანს განაჩენი გამოუტანა. ანდრონიკაშვილს, ჯავახიშვილს, ჯინორიასა და იშხნელს მიესაჯათ დახვრეტა. მოგვიანებით მათ სასჯელი 10 წლის გადასახლებით შეეცვალათ. გადასახლება მიუსაჯეს გენადი ბელთაძესაც, რომელიც აჯანყებამდე იყო დაპატიმრებული. თუმცა მისი ოჯახის დევნა ამით არ შეწყვეტილა. 1937 წელს იგი გადასახლებაში დახვრიტეს. მოგვიანებით საქართველოში მისი ცოლიც დააპატიმრეს და ტროიკის გადაწყვეტილებით დახვრიტეს. სამეულმა მას ბრალდებად ქმრის მენშევიკობა და მასთან ურთიერთობა წაუყენა. თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა, ნუ ბავშვი, 8 წლის ბავშვი, ელოდება დედა, უნდა მოვიდეს და მოიყვანოს თავის პატარა და ბაღიდან. ველოდე, არა, მე წამოგიყვანე შენო, მეორე დღესო ის დიასახლისი ვინც იყო ჩვენო ბაისო ერქვა თურმე იმას. მეც კი მახსოვს ის ქალი მერე ხო იქ ვის. ხო და ის წასულა და უთქვია თუ რო დააპატიმრეს და მერე ციხეში ნახეს და მერე ციხიდან როცა თბილისში გამოგზავნეს თურმე, აი მაშინ პალტო წაუღეო და შენც წაგიყვანეო. 1937-38 წლებში პოლიტპატიმრებს თბილისთან დაახლოებით 10 კილომეტრის მოშორებით ხვრეტდნენ. აქ ახლა თბილისი-რუსთავის ავტომაგისტრალი გადის და მაშინდელისაგან განსხვავებით ეს ადგილი ტყით აღარაა დაფარული. პროცედურა ძირითადად არასამუშაო დღეებში ტარდებოდა. ჩეკადან პატიმრები ღამის 3-4 საათზე გამოჰყავდათ, აქ კი წინასწარ უკვე თხრილი იყო გაჭრილი, სადაც განაჩენის აღსრულების შემდეგ ცხედრებს შიკრდიდნენ. აჯანყების მონაწილეები ლოკალურ გამოსვლებს არ წყვეტდნენ. გურიაში ერთ-ერთი შეტაკებისას მცირერიცხოვან აჯანყებულებს უკან დახევა მოუწიათ. რაზმის წევრმა მირონის ცინცაძემ თავს მდინარეში გადახტომით უშველა. თუმცა ჩანთახიდის მოაჯირს გამოედო, სადაც მისი საცოლის თამარის აი ეს ფოტო ინახებოდა. რამდენიმე დღეში თამარი დააპატიმრეს, რომელსაც კატეგორიულად მოსთხოვეს საქმე რო გაეცა და ჩეკასთვის ჩაეგდო ხელთ. წაუყენეს ასეთი მოთხოვნა, რომ თუ დაგვაჭერინებ, ერთი სიტყვით, კარგი იქნება, თუ არა და ციმბირი არ აგცდება და ორი კვირა მისცეს მოსაფიქრებლად. ოზურგეთის ციხეში, ნუ გამომძიებელმა რომ ვერაფერი ვერ მოუხერხა, იქედან უტრიალა, აქედან, მერე თურმე თქვა ზუსტად ამ სიტყვებით: ჩააგდეთ დაბლა, ჩააგდეთ. ჩაიყვანეს სარდაფში, სადაც მუხლამდე წყალი იყო, ვერც დაჯდებოდი და ვერც გაიმართებოდი, დაჯდებით ვერ დაჯდებოდი, იმიტომ რომ სისველე იყო. და ზევიდანაც წყალი წვეთავდა. თამარი წერს. ნოემბრის თვეში მეტეხის ციხეში გადამიყვანეს. მეტეხი, ნარიყალას მთა, თათრის მოედანი. გადავცქერი თათრის მოედანს, თბილისს. ნოემბრის თვეშივე გადამიყვანეს საგუბერნიო ციხეში ფეხის ტკივილის გამო. მახსოვს 1926 წლის თებერვალი ეტაპი. სამი ქალი, 300 კაცი, საგუბერნიო ციხე. იქვე იდგნენ დედა, დები, მოკეთეები, რომლებმაც ცრემლებით გამაცილეს რკინიგზის სადგურიდან. შემდეგ სტოლიპინის ვაგონები, მოსკოვი, ბუტირკის ციხე. 1926 წელს მივიღე 3 წელი თავისუფალი გადასახლება ქალაქ ჩებოქსარში. გავიარე ყაზანის ციხეები და ვოლგით მივედი ჩებოქსარში. საბჭოთა კავშირში ახალი სტალინის ეპოქა იწყებოდა. კონტრრევოლუციურ გამოსვლებს მთელი ქვეყნის მასშტაბით ბოლო თითქმის უკვე მოღებული ჰქონდა. ვინც დახვრეტასა და გადასახლებას გადაურჩა, საზღვარგარეთ გაქცევით უშველა თავს. დავეწიოთ და გავუსწროთ კაპიტალისტურ ქვეყნებს. ამ ლოზუნგის ქვეშ მილიონობით მშრომელი უკვე საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირის აღშენებლობით ბრძოლაში იღუჭებოდა. მალე ჩეკამ დააპატიმრა მირონის ცინცაძე და ისიც ციმბირში გადაასახლეს. 1932 წელს ცინცაძეს პოლიტიზოლატორი თავისუფალი გადასახლებით შეუცვალეს. ალტაიში იგი შეხვდა თავის საცოლეს და დაქორწინდა. დავქორწინდით სექტემბერში. თუმცა ბედნიერება დიდხანს არ გაგრძელდა. სამი თვის შემდეგ ჩემი ქმარი მირონის ცინცაძე გადაიყვანეს სხვა ქალაქში. 1933 წლის 18 აგვისტოს მე შემეძინა ქალიშვილი, რომელსაც დავარქვით ძიალა. მამამ ის ჯერ ორი დღის ანახა, ხოლო შემდეგ სამი თვის რომ იყო. დედა წავიდა მასთან 20 კილომეტრით ყოფილა ჩვენ ქალაქიდან დაშორებული ის სადაც მამა იყო. შეხვდნენ ერთმანეთს 2 საათი ისაუბრენ და დედამ უთხრა რა ვქნა? ნუ დავამთავრე გადასახლების ვადა და მამას უთქვამს წადიო გურიაში ეხლა მე რა ვიცი როდის გამომიშვებენო და სერთო თუ გამომიშვებენ აქედანო. მაშინ მითხრა მაკოცა და მითხრა თურმე რომ შენ რო დიდი გაიზრდებიო გეტყვიანო ყავდა მამა რომლისგანაც ერთი კოცნა დაგრჩაო და მართლაც ასე დარჩა. მირონის ცინცაძის მეუღლე გადასახლების ვადის დამთავრების შემდეგ სამშობლოში დაბრუნდა, მაგრამ ცოტა ხანში ქმრის პატიმრობიდან გათავისუფლებისთანავე კვლავ ციმბირში ჩავიდა. გადასახლებაში მათ მეორე ქალიშვილი ნინო შეეძინათ. დადგა 1937 წელი. სტალინური ხუთდედების ვანძილზე ჩვენი ქვეყანა მსოფლიოს უძლიერეს ინდუსტრიალურ სახელმწიფოდ გადაიქცა. პარტიის მეჩვიდმეტე ყრილობამ შეაჯამა საბჭოთა კავშირში სოციალიზმის მსოფლიო ისტორიულ გამარჯვებათა შედეგები. გაიმარჯვა მოზღვრებამ ერთ ქვეყანაში სოციალიზმის აშენების შესაძლებლობის შესახებ. აღსრულდა კაცობრიობის საუკუნო ოცნება. შრომა იქცა საპატიო საქმედ, ღირსების საქმედ, მამაცობისა და გმირობის საქმედ. სოციალიზმის ყველა უდიდესი გამარჯვება განმტკიცებულია სტალინურ კონსტიტუციაში. სტალინი ეს არის ლენინი დღეს. სტალინთან მოაქვს ხალხს თავისი სიყვარული და სიხარული. ჩვენ მივყვებით სტალინს, როგორც ლენინს. ათწლიანი გადასახლების შემდეგ ცინცაძის ოჯახი საქართველოში წამოსვლისთვის ემზადებოდა. კარებზე რომ დააკაკუნეს, ვგრძნობდით, კარგი არაფერი გველოდა. თებერვლიდან დაპატიმრებები მიდიოდა უკვე. ბარგის დიდი ნაწილი საქართველოში გვქონდა გაგზავნილი. ჩვენც ვემზადებოდით წასასვლელად, მაგრამ ბედის წერა ბოროტი დემონივით გვდევდა. ოთახში ოთხი კაცი შემოვიდა. გადააბრუნეს ყველაფერი. გახსნეს შეკრული ბარგი, ვერაფერი ნახეს. ბოლოს მიუბრუნდნენ ჩემს ქმარს და უთხრეს: მოემზადეთ, ჩვენთან უნდა წამოხვიდეთო. უცებ მოეშვა კაცი, მოტყდა, თითქოს დაბერდა. სკამზე მძიმედ ჩამოჯდა და თავი ჩაჰკიდა. მერე ერთი წლის ნინიკო საწოლთან გაჩერდა და თქვა: არ დავამახსოვრდები ჩემს გოგოს, პატარაა. და უკან მოუხედავად გავიდა. სამუდამოდ დავშორდით ერთმანეთს. წავიდა საწყალი, წაიყვანეს. 26 ოქტომბერს მიუსაჯეს დახვრეტა სამეულმა. 30 ოქტომბერს ეს განაჩენი მოიყვანეს სისრულეში. არაფერი არ იცოდა, დედა ისე ჩავიდა მიწაში, ეს არ იცოდა. შემდეგ რო წაიყვანეს მამა, მეორე დღიდანვე დედაჩემი დარბოდა იქეთ-აქეთ, დაეძებდა გზას, კვალს, ვერაფერი ვერ გაიგო. სიკვდილ მის ჟილებთან იჯდა თურმე ვინ რას ეტყოდა. მრავალი ძემნის მიუხედავად, იმ დღის შემდეგ თამარმა ქმრის სასალვად დასარვალს ვეღარ მიაგნო. ამ დროს კი პატარა ნინო, რომელსაც წითელა ახალი მოხდილი ჰქონდა, გაცივდა. ერთ საღამოს ბავშვი სახლში სიციხისგან გათანგული დამხვდა. შემომხედა კრიალა თვალებით და მითხრა: მა. მაშინვე ექიმს გავასინჯე. დიაგნოზიც დაუსვა ფილტვების ანთება. მეორე დღესვე საავადმყოფოში გადავიყვანე. ვეღარ ვუყურებ ნინიკოს დასევდიანებულ თვალებს, ხატულ აწამწამებს. გარეთ ყინავს. საქართველოში ახლა ოქროსფერი შემოდგომაა.. არ ვშორდები ბავშვის საწოლს. მამამისის შესახებ არაფერი ვიცი. რამდენი განსაცდელი გადავიტანე. დაპატიმრება, დაკითხვები, ციხის კედლები, გრძელი ეტაპები, საყვარელი ადამიანის დაკარგვა, მშობლების სიკვდილი. მაგრამ ასეთი საშინელების წინაშე არასოდეს მდგარვარ. დღეს უგრძნობლადაა ბავშვი. ხმა სულ ჩაუწყდა. თვალები უბრწყინავს, ტირილიც აღარ შეუძლია. ორი დღეა ლოგინზე არ დამისვამს. საბანში გახვეული მიჭირავს ხელში და ვატარებ. უცებ თვალები გაუფართოვდა ნინიკოს. შუშასავით გამჭვირვალე გაუხდა. შორს, ჩემ ზურგს უკან დაიწყო ყურება. შეამცივნა, აფართხალდა. ნინიკო, ნინიკო. ჩავიკარი გულში. დაუწყე კოცნა ჩემს მაგიერ, მამის მაგიერ, ძიალას მაგიერ. გავიხსენი საკინძე და ძუძუ ჩაუდე პირში. თან სულიკო ვუმღერე. ვხედავდი როგორ იცვლებოდა ბავშვი. არამიწიერი შუქი ეფინებოდა სახეზე, ჩალისფერ თმებზე. მე კი ვუმღერდი. ვუმღერდი უკანასკნელად. სახლში დაბრუნებულს ისევ ისე დამხვდა ყველაფერი გადაბრუნებული, როგორც ჩხრეკისას. მხოლოდ ძიალას სურათი აღარაა. ძარიელია ჩარჩო კედელზე. იგი მამამისს უდევს ჯიბეში გულთან. თუ კიდევ ფეთქავს მისი გული. საქართველოში წამოსვლის წინ სასაფლაოზე ავედი და ნინიკოს შევფიცე, რომ აუცილებლად მივიდოდი მასთან. დავბრუნდებოდი თუ ცოცხალი დავრჩებოდი. თამარმა შვილისათვის მიცემული ფიცი ვერ შეასრულა. საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ იგი ცოტა ხანში დააპატიმრეს. წაიყვანეს თურმე ღამის პირველ საათზე ბერიას კაბინეტში, მე მოგვიყევით თქვენ. ზის ბერია თურმე წესს რაღაცას თავისი პენსეტი. გვერდით უზის რუხაძე, წითელი ხალათი ეცვაო გახსნილი. გვერდით დიდი მათრახი, ასეთი სახელოები დაკარწახებული თურმე, მასავით, ყასაბივით და ვაშს ჭამდაო, ისე მახსოვსო იმის ისო ყბების ის რო ვზივარ, ესე იგი ერთი საათი კინაღამ გადმოვარდი სკამიდან და უცებ მეკითხება ბერიაო. ცინცაძე, ეხლა რო გაგიშვათ წაწახვალთ. საწავალო დედას ვთქვია, ნუ ერთი შვილი დამრჩაო და იმასთან წავალ თუ გამიშვებთო. მტერი რო შეგვხვდეს რა სიზამო. ნუ დამარტყა თავშიო. ეხლა მე ესენი აგენტობას, შპიონობას მავალებენ და მიშვებენ ნამდვილად, იმიტომ რომ მერე როცა დაჭირდებათ. ნუ ერთი სიტყვით გამათენებინეს ამის ძახილშიო, არ შემხვდება, რო შეხვდეს რა სიზამ, არ შემხვდება და ბოლოს რუხაძე მითხრაო, რომ ისო ცინცაძეო, ჩვენო სხვა საშუალებაც გაგვაჩნია საუბრის გარდაო, რო აგალაპარაკოთ თქვენ. ერთი სიტყვით გამოუშვეს და უთხრეს, მტერი შეგხვდება, შეგვატყობინებ, არ შეგვატყობინებ და მერე შენ თავს დააბრალებ. თანამშრომლობაზე უარის მიღების შემდეგ ცოტა ხანში თამარ ცინცაძე კვლავ პატიმრობაში აიყვანეს. მას ბრალად კონტრრევოლუციონერობა და ციხიდან გაქცეულ ქმართან საიდუმლო შეხვედრები წაუყენეს და ისევ გადასახლება მიუსაჯეს. არადა მილონის ცინცაძე უკვე დიდი ხნის დახვრეტილი იყო. ტაიგაში გადაყავდათ თურმე პეხად და დიდხანს ვიარე და ბოლოს ვერ შევძელიო სიარულიო და დაცემულა. და რო დაცემულა კონვოის, ესე იგი მათრახით უცემია, რომ ადექიო. ავდექი, მაგრამ ვერ ავდექიო და სპეციალურად ყოლიათ ძაღლები გაწვრთნილი. აი როცა შეხედავდნენ, რომ აღარ შეეძლო სიარული, მართლა აღარ შეეძლო, მერე ეს ძაღლები მიათრევდნენ და მიყავდათ იმამდე, ზონამდე, სადაც გადაყავდათ ეს პატიმრები. თამარ ცინცაძემ რეაბილიტაცია საბოლოოდ 1956 წელს მიიღო. იგი მოხუცებულობის ასაკში 1975 წელს თბილისში, ქალიშვილის სახლში გარდაიცვალა. სიცოცხლის ბოლომდე მას ერთი საყვედურიც არ გამოუთქვა სამშობლოს თავისუფლებისათვის მებრძოლი ქმრის მისამართით. მირონის ცინცაძის რეაბილიტაციის ცნობამ ოჯახმა 1990 წელს მიიღო. ცნობაში ნათქვამია, რომ სიკვდილმისჯილმა დახვრეტის წინ თავი დამნაშავედ არ სცნო. და აი ეხლა მე მეტეხში რო დავდივარ, ჩემთვის ის ტერიტორია და ის ტაძარი და იქაურობა ორმხრივად არის ისა წმინდათა წმინდა. ასე მგონია, რომ ჩემებს ვხვდები იქა. და ასეთი გრძნობა მაქვს, რომ თითქოს მამასთან ველოდები მაინცა და მაინც შეხვედრას. ცინცაძეების ოჯახის განადგურების ისტორია ერთადერთი და გამონაკლისი არ არის. აი ეს ბრძოლა ამ 15 კაცისა. ეს აჯანყება 1924 წლისა სავსებით კანონიერი იყო, აჯანყებაც არის ხანდახან კანონიერი, ვინაიდან მიზნად ისახავდა ძალადობით დამყარებული რეჟიმის განდევნა გაუქმებას და საქართველოს კანონიერი ხელისუფლების აღდგენას. ბოლშევიკებიო, ალბათო 60-70 წელი იბოგინებ, იქნებიანო. და მერე მაგათო არ უწერიაო მაგათ ყოფნაო, ეგ არ შეიძლებაო რომ ეგ ასე ამბობდა მამა თურმე. ესე იგი ზუსტი ვარაუდი და ზუსტი პროგნოზი, მაგრამ მთავარი რა არის, მან იცოდა რომ ის ვერ მოესწრებოდა ამას და აი ამაზე მიდიოდა ეს ხალხი. კამერაში საცა ბიძა ჩემი იყო. შემდეგმა პატიმრებმა გამოიტანეს ამბავი, რომ ბიძა ჩემის დაწერილი კედელზე აფორიზმი კედელზე იყო დიდხანს კიდევ და ხელმოწერილი იყო ლევან ყიმიაშვილის მიერ, შობს სიცოცხლესა ნაზრახსა სიკვდილი სახელოვანი. სხვადასხვა არაოფიციალური მონაცემებით 1921-38 წლებში რეპრესირებულ ადამიანთა რაოდენობა 40,000-დან 150,000-მდე მერყეობს. საქართველოს უშიშროების სამინისტროს ცნობებით, ამ პერიოდში დაეხვრიტა 13,276 პირი. მათი ოფიციალური განცხადებით ტექნიკური მიზეზების გამო ვერ ხერხდება 1921-36 წლებში დახვრეტის გარდა სხვა ზომებით რეპრესირებულ პირთა საერთო რიცხვის დადგენა. საბჭოთა უშიშროების სამსახურებმა ბოლომდე არ გახსნეს ის ცნობები, რომლებიც დღემდე ჩაკეტილ სეიფებში ინახება.